საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ჩვენი გაკვეთილის თემა 1000-ზე მეტი რიცხვების ჩაწერა და წაკითხვა. ეს არის ჩხირების 1 ათეული. ჩვენ ვიცით, რომ 1 ათეული არის 10 ერთეული. ეს კი ჩხირების 1 ასეულია. ვიცით, რომ 1 ასეული არის 100 ერთეული და არის 10 ათეული. დაფაზე თქვენ ხედავთ ჩხირების ასეულებს. დავითვალოთ, სულ რამდენი ასეულია დაფაზე. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. ჩვენ გვაქვს 10 ასეული. ახლა გამოვიყენოთ 100-ის ბიჯით თვლა და დავითვალოთ, სულ რამდენი ჩხირია. 100, 200, 300, 400, 500, 600, 700, 800, 900, 1000. მაშ 10 ასეული არის 1000 ერთეული. თუ ჩვენ ამ ჩხირებს შევკრავთ, მივიღებთ ჩხირების 1 ათასეულს. მაშ 10 ასეული არის 1000 ერთეული და არის 1 ათასეული. დაფაზე თქვენ ხედავთ ჩხირების 1 ათასეულს. 1 ათასეული არის 10 ასეული და არის 1000 ერთეული. რიცხვი, რომელიც შეიცავს 1000 ერთეულს, არის 1000. დავამატოთ კიდევ 1 ათასეული. ახლა გვაქვს ჩხირების 2 ათასეული. 2 ათასეული არის 20 ასეული, არის 2000 ერთეული და ეს რიცხვია 2000. დავამატოთ კიდევ 1 ათასეული. ახლა გვაქვს 3 ათასეული. 3 ათასეული არის 30 ასეული, არის 3000 ერთეული და ეს რიცხვია 3000. დავამატოთ კიდევ 1 ათასეული. ახლა გვაქვს 4 ათასეული. 4 ათასეული არის 40 ასეული. ეს არის 4000 ერთეული. ეს რიცხვია 4000. დავამატოთ ჩხირების კიდევ 1 ათასეული. ახლა გვაქვს 5 ათასეული. 5 ათასეული არის 50 ასეული. ეს არის 5000 ერთეული და ეს რიცხვია 5000. დავამატოთ კიდევ 1 ათასეული. ახლა გვაქვს ჩხირების 6 ათასეული. 6 ათასეული არის 60 ასეული. ეს არის 6000 ერთეული და ეს რიცხვია 6000. დავამატოთ კიდევ
ერთი ათასეული. Ახლა გვაქვს ჩვენ სულ შვიდი ათასეული. Ეს არის 70 ასეული. Და არის 7000 ერთეული. Ეს რიცხვია 7000. Დავამატოთ კიდევ 1 ათასეული. Მივიღებთ 8 ათასეულს. Ეს არის 80 ასეული, ანუ 8 ათასი ერთეული, ეს რიცხვია 8 ათასი. Დავამატოთ კიდევ 1 ათასეული. Გვაქვს ახლა 9 ათასეული. Ეს არის 90 ასეული, ანუ 9 ათასი ერთეული. Ეს რიცხვია 9 ათასი. Და დავამატოთ კიდევ 1 ათასეული და მივიღებთ 10 ათასეულს. 10 ათასეული არის 100 ასეული და ეს არის 10 ათასი ერთეული. ეს რიცხვია 10 ათასი. Კიდევ ერთხელ წავიკითხოთ ჩვენს მიერ დაწერილი რიცხვები. 1000, 2000, 3000, 4000, 5000, 6000, 7000, 8000, 9000 და 10000. Ახლა კი მოდით ჩხირების ეს რაოდენობა გამოვსახოთ რიცხვით. ჩხირების რამდენი ათასეული გვაქვს? 1 ათასეული. რამდენი ასეულია? 2 ასეული. რამდენი ათეულია? 3 ათეული. და რამდენი ერთეულია? 4 ერთეული. მაშ გვაქვს 1 ათასეული, 2 ასეული, 3 ათეული და 4 ერთეული. ჩავწეროთ რიცხვი. იმისათვის რომ ჩავწეროთ 4 ნიშნა რიცხვი, ჯერ წერთ ათასეულების აღმნიშვნელ ციფრს. შემდეგ ასეულების აღმნიშვნელ ციფრს. შემდეგ ათეულების აღმნიშვნელ ციფრს და ბოლოს ერთეულების აღმნიშვნელ ციფრს. წავიკითხოთ ეს რიცხვი. რამდენი ათასეულია? 1. რამდენი ასეულია? 2. კიდევ რამდენი ერთეულია? 34. მაშ ეს რიცხვია 1234. დავასახელოთ ამ რიცხვის წინა რიცხვი. წინა რიცხვია 1233. მომდევნო რიცხვია 1235. მაშ 4 ნიშნა რიცხვებში მარჯვნიდან პირველი ადგილი უკავია ერთეულების თანრიგს, მარჯვნიდან მეორე ადგილი უკავია ათეულების თანრიგს, მარჯვნიდან მესამე ადგილი უკავია ასეულების თანრიგს, ხოლო მარჯვნიდან მეოთხე ადგილი უკავია ათასეულების თანრიგს. ახლა კი მოდით ჩხირების ეს რაოდენობა გამოვსახოთ რიცხვით. ჩხირების რამდენი ათასეული გვაქვს? 1, 2, 2 ათასეული. რამდენი ასეულია? 1. რამდენი ათეულია? 2. რამდენი ერთეულია? 2. მაშ გვაქვს 2 ათასეული, 1 ასეული, 2 ათეული და 2 ერთეული. ჩავწეროთ ეს რიცხვი. ჯერ წერთ ათასეულების აღმნიშვნელ ციფრს, შემდეგ ასეულების აღმნიშვნელ ციფრს, შემდეგ ათეულების აღმნიშვნელ ციფრს და ბოლოს ერთეულების აღმნიშვნელ ციფრს. დავასახელოთ ეს რიცხვი. რამდენი ათასეული გვაქვს? 2. რამდენი ასეულია? 1. კიდევ რამდენი ერთეულია? 22. მაშ ეს რიცხვია 2122. დავასახელოთ ამ რიცხვის წინა რიცხვი.
ამ რიცხვის წინ რიცხვია 2121. ხოლო მომდევნო რიცხვია 2123. წავიკითხოთ დაფაზე მოცემული რიცხვები. 4125. 3255. 5126 და 1355. ახლა კი დავასახელოთ ამ რიცხვებში ხაზგასმული ციფრების მნიშვნელობა. ციფრი 4 არის ათასეულების თანრიგის ციფრი. ციფრი 5 არის ერთეულების თანრიგის ციფრი. ციფრი 2 არის ათეულების თანრიგის ციფრი. Და ციფრი 3 არის ასეულების თანრიგის ციფრი. ახლა კი გავიწაფოთ ათასეულების შეკრება გამოკლებაში. 2000 მივუმატოთ 3000. ანუ 2 ათასეულს მივუმატოთ 3 ათასეული. არის 5 ათასეული. 5 ათასეული კი არის 5 1000. 7000 გამოვაკლოთ 2000. ანუ 7 ათასეულს გამოვაკლოთ 2 ათასეული. არის 5 ათასეული. 5 ათასეული არის 5 ათასი. 3500 მივუმატოთ 2000. რამდენი ათასეულია 3500-ში? არის 3 ათასეული. რამდენი ათასეულით უნდა გაიზარდოს? 2 ათასეულებს. რამდენ ათასეულს მივიღებთ პასუხში? 5 ათასეულს. მაშ მივიღებთ 5500. 8700 გამოვაკლოთ 3000. რამდენი ათასეულია 8700-ში? 8 ათასეული. რამდენი ათასეულით უნდა შემცირდეს? 3 ათასეულით. რამდენ ათასეულს მივიღებთ პასუხში? 5 ათასეულს. მაშ პასუხია 5700. მაშ ჩვენ ამ გაკვეთილზე ვისწავლეთ 1000-ზე მეტი რიცხვების ჩაწერა და წაკითხვა. გავიგეთ, რომ 4-ნიშნა რიცხვებში მარჯვნიდან პირველი ადგილი უკავია ერთეულების თანრიგს, მარჯვნიდან მეორე ადგილი უკავია ათეულების თანრიგს, მარჯვნიდან მესამე ადგილი უკავია ასეულების თანრიგს, ხოლო მარჯვნიდან მეოთხე ადგილი უკავია ათასეულების თანრიგს. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. გისურვებთ წარმატებებს.